მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ გახლავართ ბორდგეიმების კლუბი სამარსეთ ქუთაისი და წარმოგიდგენთ შემდეგ ვიდეოს. დღეს მე წარმოგიდგენთ Game of Thrones თემატიკის კატანს. თამაში გამოშვებულია კლაუს ან ბეჯამინ ტოპერების მიერ და მასში შეგვიძლია თამაშავს 3-4 თამაშემდე. 95-დან გრძელდება გვეუბნებიან და 12 და პლუსი აქვს ასაკი. ეს თამაში არის, ნუ, ჩაულებრივი კატანი შეგვიძლია თამაშოთ. ამ თამაშის მიერ ამ თამაში მოყოლებული ფიგურებით და შეგვიძლია თამაშოთ ის, თუ რატომაც გამოიცვა ეს თამაში Brotherhood of Watch კატანი მოკლედ ასე ვთქვათ. ყველაფერი რაც მოყვება ამ თამაშს, აი ეს პატარა უკან ჩანახაძე ჩანს და რა იბეთ ისტორიას მოყვება როგორც ხედავთ 124 მოთამაშის სხვადასხვა ფიგურა. ეს არის 5 სეტლმენტი, 4 კიფი თითო მოთამაშეზე. 7 გარდი, რომელიც დამატება არის ჩოულებრივი კატანისგან განსხვავებით. აი ესეთი ბიჭები განთავსდებიან კედელზე, რათა დაიცვან მოკლედ ანუ თელი ვესტეროსი, ვაილდინგების და უფრო უარეს რაღაცების შემოტევებისგან. შემდეგ ასევე გვაქვს 14 როუდი, ანუ გზა, ერთი ბილდ კოსტ კარდი, ანუ ეს მათი, რომელმაც დამატებითი ფუნქცია შეიძინა ჩოლებრი კატანისგან განსხვავებით, გარდა იმისა, რომ ხაწე რეები, ანუ რა ფასი ღირს, ასე ვთქვათ, გარდა მაგისა, აი ესეთი ჩასადგმელი ადგილები გვაქვს, რომელსაც ცოტა ხანში გეტყვით, ის უჭირდება. ასევე 40 wilding piece, 24 regulari, 8 climberry, 8 giantsi და 57 wilding token-ი. ესენი wilding token-ები და ესენი გახლავთ ჩვენი wilding-ები, თითოე რომლებიც მოკლედ გვიტევენ დრო და დრო. giantsi, climberry-ები და ესენი რეგულარული, ესე იგი ვაილდინგები ბიჭები ამხანა დიდი ნაჯახით და ყველა გასავარია ყავს. რა თქმა უნდა, ტორმუნდი, რომელიც არის ამ თამაში ბეიზი კატანში, თუ იცით ასაკეთს და საკეთებს კურდი, ან ყაჩაღი ან ავაზაკი ან ძარცველი, როგორც გინდა თუ ბეიზი დააკვით, იმას აკეთებს აქ ტორმუნდი მოკლედ. ფიგურები როგორც ხედავთ ძალიან კარგად არის დამუშავებული. მე უბრალოდ სულ მექნებოდა რომ ტორმუნდი ცოტა განსხვავდებოდეს basic wildlife-ებისგან ფერის გარდა რამე სხვა რამით კიდე. მოკლედ გარდა მაგისა გვაქვს 111 კარდი ბარათი, 95 რესურს ბარათი, რესურსები სევით აქვს, ჩოულებრივი რესურსები როგორც basic კატანშია, 25 development კარდი, ასევე ჩოულებრივი ბევრი თერაპიის განსხვავებული და 11 hero კარდი, რომელიც არის დამატება მოკლედ ამ თამაში კიდე. ერთი game board-ი, რომელიც იწყობა იმის მიხედვით და იმ მოდიფიცირდება და იმის მიხედვით 3 მოთამაშე თამაშობს და 4 მოთამაშე. და ნუ, რა თქმა უნდა, 2 გამათელი და 1 კიდე დამატებითი გამათელი, რომელიც ასევე საჭიროა თამაშის მიზნებიდან გამომდინარე. ეს არის მოკლედ შემადგენლობა, თავარი შემადგენლობა ყუთისა, რომელიც მოიცავს Game of Thrones Catans, Brotherhood of the Watch. დალაგება ხდება ანუ მოცემული რულბუქში მოცემული წესით შეგვიძლია გამოიყენოთ რულბუქის მოცემული დანალაგება, შეგვიძლია არც გამოიყენოთ, თქვენ თვითონ გააკეთოთ მოკლედ რენდომის პრინციპით. Ну, თავიდან ნახულობთ, რომ ეს არის უბრალოდ პირველი თავიდან გასწავლიან basic patterns როგორი თამაშოთ და მე უკვე გადადიხართ Brotherhood of Watch-ის წესებზე, რომელიც და განსხვავდება, ცოტა კი კარგად გაგებულად განსხვავდება თამაშისგან. აი აქ ვიჩვენებენ 4 მოთამაშე შემთხვევაში როგორ უნდა განლაგდეს, 3 მოთამაშე შემთხვევაში როგორ უნდა განლაგდეს. უბრალოდ გვეუბნებიან, რომ შეგიძლიათ არიოთ და რანდომიზება გააკეთოთ თაილების თვითონ, ანუ ესენი როგორ ჩალაგდეს შეიძლება მაგის რანდომიზება გააკეთოთ, მაგრამ გვიჩვენებენ, რომ აი ეს რიცხვები, რომლებიც აქ უნდა იყოს ჩალაგებული, აი ამის მიხედვით და ამის მიხედვით დავალაგოთ აქ. მოდი ასე გავაკეთოთ. ახლა უკვე ყველაფერი განლაგებულია ისე როგორც სპორტ მოგვიგარნახა. გარდა მაგისა, ჩვენ ვალაგავთ
თუ გახსოვთ ფეიზი კატანი პორტების მაგივრად, ეხლა აქ უკვე გვაქვს ასე ვთქვათ ხმელეთზე სავაჭრო პუნქტები, ნუ ეს არის გიფტ, ანუ ვინტერფელის ჩრდილოეთით კედელთან არსებული პატარა სოფელი, რომელსაც იცავენ, ნუ პირველი ასე ვთქვათ დაცვის პუნქტი არის ღამის დაცვისა, ნაითვოჩის მოკლედ. და ასე უნდა ჩალაგდეს კედელი, 4 გაყოფილებისგან შედგენილი კედელი, რომელსაც თითოზე აქვს, რომელსაც არის დათოთადარი, ასე ვთქვათ 5 5 არის ციფრები ამოტვიფრული, რომელსაც ოთახში კეთვეთაში ჭირდება. თამაში როცა ვიწყებთ, ყველა ვაიდლინგი არის აი აქ თამოყრილი თავიანთ ვაიდლინგების სოფელში. და ჩვენ მისხვედით ამდენ თამაშს თამაშობთ, ნუ ეხლა აქ იდეაში 2-ზე მაქვს აკეთებული, მაგრამ 2-ს აშეული ამ თამაში 3 მინიმუმი უნდა იყოს. მოკლედ წარმოვიდგინეთ, რომ 3 ავითო. თამაშს ავიწყებთ. აი ესე განვალაგებთ დაახლოებით, ხერხი მოგიტანოთ. აი ესე განლაგდება თქვენს დაფაზე settlement-ები და keep-ები. ესენი არის settlement-ები და ყოველ settlement-ის ქვეშ უნდა ჩაიდოს ერთი wildling-ის ტოკენი, ხოლო ყოველი keep-ის ქვეშ უნდა ჩაიდოს ორი wildling-ის ტოკენი. ანუ ეს რას ნიშნავს? როგორც ვთქვით, ყოველ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ victory points ვიღებთ და ძირითადად ჩვენ victory points-ებს ვიღებთ keep-ების და settlement-ების ჩადგმით, ჩვენ ვატრიალებთ ამ ტოკენს და ვნახულობთ რომელი ბაზიდან შემოდის რომელი სახეობა wildling-ისა. როგორც ხედავთ, რუკის თავზე არის 3 ბაზა wildling-ებისა, ესე ვთქვათ, სწორი კიბეების კლანი, თუ ასე შეიძლება ითქვას, ან კიბეებია თუ თოვზე სასიარულო მოწყობილობა ფეხსაცმელი ფეხსაცმლები, შეიძლება ერთი ან მეორე, არ ვიცი, უბრალოდ მოდი კიბეებს ვახერხო და კიბეებს ავტავოთ, შეიძლება ციგა დავარქვათ, ციგების კლანი. ამ ეს თუ ამოგვივიდა და ციგების კლანიდან წამოვიდოდა ჩეულებრივი wildling-ი და შემოვიდოდა ყველაზე ახლოს ჩვენს კედელთან. კედელი რო გამომწიოთ და დაინახოთ რა ხდება, როგორც ხედავთ, wildling-ების ბაზიდან 4 პატარა ბაზა არის კიდე გამოსავლელი და პირველ შემთხვევაში ყველაზე უკიდურეს ყველაზე ახლო ბაზაში შემოდის ყოველთვის wildling-ი, როცა შემოდის იმ კლანის შესაბამის წარმომადგენელი. შემდეგ აი აქ გვაქვს ციფრები ჩახატული და როდესაც wildling-ი შემოდის თამაში, ყოველთვის უკვე ერთვება მესამე კამათელის გაგორების მექანიკა და როდესაც გავაგორებთ კამათელს, თუ ჩვენ ამოგვიდეს შესაბამის ციფრი, რომელიც აქვს ამ wildling-ს წინ დახატული ოფშენად, ასე ვთქვათ, მაშინ შედის იმ კლიარინგში. აი ამ დასახლებ ამ ზონებს ვქვიათ კლიარინგი, ანუ პირდაპირ კედლის ქვეშ არსებულ ზონებს wildling-ების ხედან ვქვიათ კლიარინგი. და როგორც კლიარინგში შედის სხვადასხვა კატეგორიის wildling-ი, სხვადასხვა რაღაც საკეთებს. მოდი ჯერ ეს ამ კლიარინგში შევავალთ, მანამდე გავიაროთ კიდე ერთხელ. ანუ როდესაც wildling-ში შემოყავს რამდენი გამარჯვების ქულასაც ავიღებთ, იმდენი wildling-ის ტოკენი იხსნება. ანუ keep-ის შემთხვევაში 2 ტოკენი გაიხსნება, settlement-ის შემთხვევაში 1 ტოკენი გაიხსნება. აი victory point-ების შემთხვევაში largest patrol და largest road იგივე არის რაც basic კატანში, უბრალოდ 2 ქულის მაგრამ თითოეულ ქულას გვაძლევს. აქაც ავიღებთ შესაბამისად აი ამ თაილებიდან ავიღებთ შესაბამის wildling-ის ტოკენს, ასევე გამარჯვების ქულას victory point-ის გვაძლევს 3 ჯაისკაცის განთავსება და შემდეგ ქულის განთავსება, თუმცა ამაზე უგანებს იყოს. მოკლედ ყველა აქშენი, რომელიც გვაძლევს გამარჯვების ქულას, პარალელურ რეჟიმში ატრიალებს wildling-ის ტოკენს. ანუ როცა შემოდის wildling-ი, ყველა რეჟიმში მიდის ყველაზე ახლოს კედელთან, თავისუფალ ყოფ თავისუფალ სივრცეზე, ანუ ამ შემთხვევაში ეს იქნებოდა ეს. კიდე თუ შემოვიდოდა wildling-ი ისე, რომ ეს wildling-ი არ წავიდოდა წინ, კიდე დაემატებოდა შემდეგზე და ასე. თუ 4 wildling-ი უკვე შემოსულა და კიდე ამ კლანიდა შემოდის რომელო wildling-ი, მაშინ პირველი wildling-ი შედის მარცხენა მხარეს, ანუ უფრო ზუსტად უფრო დაბალი ციფრის მხარეს, რომელსაცერია ამ ციფრ შორის, მაგრამ ეს ძირითადად მარცხენა არის, აქე შედის, ხოლო მეორე შედის აქე და დანარჩენი ჩამოდიან ქვევით. ანუ მიგრაცია ხდება wildling-ების როგორც თამაში გვეუბნება. მოკლედ აქ არის ციფრი პირველი 1 და 2, აქ არის 3, 4, 5, 6, 7 და 8. ანუ 9-ზე, 10-ზე, 11-ზე და 12-ზე არაფერიც არ ხდება. ვედნიერად ყველაფერი, მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში wildling-ები მიგრირებენ ქვევით
და შემოდიან ჩვენს გიფტში. ეხლა რა ხდება გიფტში შემოსვლის შედეგად? ანუ ჩვეულებრივი კატანისგან განსხვავებით, ეს თამაში შეიძლება დამთავრდეს სამნაირად და ჩემი პირადი გამოცდილებით ყველაზე ხშირად თავდება ხოლმე ყველაზე ხშირად თავდება აი ამ სამნავიდან ერთ პირველ ნაირად, ასე ვთქვათ, და ძალიან იშვიათად რომ ვიღაცა ავიდეს 10 გამარჯვების ქულაზე. პირველ შემთხვევაში კატანი თავდება, გეიმოთან კატანი თავდება, როცა ეს მარკერი ჩამოვა 3-ზე და ეს არის bridge wall bridge მარკერი, ანუ კედლის გარღვევის მარკერი. და ყოველ როცა ვაინდიგები შემოდიან გიფტში, კედელი რგვევა და ჩამოდის ქვევით. როცა კედელი გაიღვა 3-ჯერ, თამაში თავდება ავტომატურად და თამაში იგებს ის, ვისაც ყველაზე მეტი დაცვა ყავს განთავსებული კედელს. მეორე შემთხვევა არის თამაში დამთავრებისა, მაშინ როდესაც 7-ზე მეტი ვაინდიგი იქნება შემოსული გიფტში, ანუ ვაინდიგები შემოდიან და კეტავენ როგორც ჩვეულებრივ კატანში ქურდი აქვს, ვაინდიგები კეტავენ თელ ამ ნახეთაპრობილ ტერიტორიებს და თუ 7-ზე მეტი იქნება შემოსული ვაინდიგი თამაში, მაშინ თამაში დამთავრდება და ახაც გამარჯვებს ის თამაში, ვისაც ყველაზე მეტი დაცვა ეყოლება კედელზე განთავსებული. ან მესამე ვარიანტია, თუ 10 ქულა, ვინც დააგროვებს 10 ქულას, მის ქულაზე დამთავრდება თამაში, ეს ჩვეულებრივად ჩება კატანში. ეხლა რას ნიშნავს კედლის გარღვევა? კედლის გარღვევა ნიშნავს შემდეგ რაღაცას. თავიდან მოკლედ, როდესაც ჩვენ ჩვეულებრივ კატანს ვკავსავთ, ვიჭერთ სათანადო ჩავდგათ ჩვენი სათანადო, ჩავდეთ ჩვენი სათანადო და უშვათ, შემდეგ მოსვამთ თამაში მათ ჩადოთ სათანადო და ასე შემდეგ, სიტყვაზე ვთქვათ, დავუშვათ ესე ვარც, რაღაცა განთავსებულები. ან თავიდან როცა მათ ჩავდებ, მაშინ რა თქმა უნდა პირველივე სლაზე არ შემოდიან. არ იქნება ვაინდექს ტოკენები, ხოლო თამაში მოპოვებული უძველი პოინტები შედეგად იქნება ვაინდექს ტოკენები. დავუშვათ და ესე გვაქვს ჩალაგებული სიტყვაზე თქვათ. და ასევე მე ყოველთვის მოთამაშეს აქვს უფლება ჩადოს ერთი თავისი დაცვის ფიგურა ნებისმიერ ტერიტორიაზე და როცა დაცვის ფიგურა იგივა ყოველთვის იდგმება ყველაზე უკიდურეს მხარეს, ანუ ერთიან ციფსზე და თუ ერთიან როგორ ვიღაცა დგას, მაშინ ის ვიღაცა გადადის ორიანზე და თქვენთან ერთიანზე და ასე შემდეგ. ანუ ის დაცვა ძვირდება, ასე თქვა, და უხუციასი დაცვა ხდება, როდესაც 500 მიაღწევს. მოკლედ ჩავდი ეს აქ. დაუშვათ რომ ეს ჩათვალეთ რა ქარი კედელი, იმის ვაყენებ რომ უფრო დათელი გახდეთ თქვენთვის და აქ ჩადგა მეორე მოთამაშე მოკლედ. დავიწყეთ თამაში და მოხდა ისე რომ ჩვეულებრივ რეგულარულ ვაიდლინგი შემოვიდა, ერთი ვაიდლინგი შემოვიდა აი ამ კლიარინგში. თუ აქ არავინ არ მიდგას, არავინ არ გვიდგას საერთოდ მოთამაშეებს აი ამ კედელზე, მაშინ კედელზე არსებული დაცვის ციფრი უფრო ნაკლებია ვიდრე აი ამ რეგულარული ვაიდლინგების როლებიც კლიარინგში არიან და შესაბამისად ხდება ბრიჯი და ვაიდლინგები ყოველთვის შემოდიან აი ამ ისრის მიმართულებით და შემოდის ვაიდლინგი აქ, ხდება ბრიჯის გარღვევა და ეს ადგილი იკეტება. აქ რომ მე ყოველდა ერთი დაცვა, მაშინ ეს ერთი ვაინდინგი რეგულარული ვაინდინგი ვერ შემოვიდა. მაგრამ თუ როდესმე უბრალოდ დადგებოდა კლიარინგში და დაელოდებოდა ასე ვთქვათ reinforcements. მაგრამ თუ კლიარინგში როდესმე იქნება უფრო მეტი რეგულარული ვაინდინგი ვიდრე არის დათო წარმოდგენილი, აუცილებლად მოხდება ერთ-ერთი დაცვის მოკლა და დაანჩენი ვაინდინგები შემოვლენ ყველანი ერთდროულად, ესე ჩალაგდებიან აქ. ნუ ბრიჯის რო ხდება ზოგადად დაცვის უკიდურესი უხუსესი დაცვის მოკლა, ანუ ყველაზე აქეთ ვინც გას, ის კვდება ბრიჯის დროს, ეგრე ხდება ხოლმე და შემდეგ იმდენი ვაინდინგი შემოდის, რამდენიც არის თავმოყრილი შესაბამის კლიარინგში. მოკლედ, ანუ კიდე ერთ გავიმეორებ, უდესაც ხდება, ყოველთვის ხდება ვოლ ბრიჯი, უხუცესი დაცვა ხდება და შემდეგ იმდენი ვაინდინგი შემოდის და იმართულებით რამდენიც არის თავმოყრილი კლიარინგში, შეიძლება კითხვა გაგიცოთ, თუ 5 არის დაუშვათ რა ხდებაო, თუ 5 არის თავიდან ჩამოლაგდება, ანუ აქ ამ 5-იან ჰექსზე დადგება მეორე ვაინდინგი. თუ 5 დაცვა ყავთ განთავსებული, აღარ აღნიშნავ ერთი მოთამაშის საათო 5-4-4-4 მოთამაშის, აქ 5 დაცვა ყავთ განთავსებული და აქ მე-6 ვაინდინგი დაემატა, მაშინ არ ხდება ბრიჯი, რაღაც დაიმახსოვრეთ ეს წესი, მე-5 ესე რა ქვია, გარდი კვდება. კლიარინგში ყოფი ერთი ვაინდინგი კვდება და ის რომელ ვაინდინგში უნდა შემოსულიყო, ისიც კვდება და შესაბამისად 4-4 შეჩება ძალები კლიარინგსა და დაცვა შორის. ანუ ეს მახლობელ შემთხვევაში თუ 5 ანუ სულ რა არის დაკომპლექტებული დაცვა აქ.
და ამ შემთხვევაში შესაძაც ერთით მეტი არის უკვე ვაილდინგების ოდენობა უხუცეს ყდება და ამჩნევა შემოდიან ქვევით ფარავენ შესაბამის ტერიტორიებს. თუ ტორმუნდი არის უკვე ჩადგმული რომელიმეში არ აქვს მშვენივრად რომ დაუჩეს ხელს პირიქით მათი ხელმძღვანელია და მათთან ერთად ფარავს აი ამ ლოკაციას. მოკლედ მოხდა ბრიჩი, ასე ხდება ბრიჩი, შესაძაც რეგულარული ვაილდინგები გვიტერენ. კლაიმერები შემთხვევაში კლაიმერები ვოლის ანუ კედლის ბრიჯს ვერაკეთებენ, მაგრამ როგორც კი აღმოჩნდა კლიარინგში, არავის არ ალოდებიან, არ აქვს მომშველვა რამდენი დაცვადგას თქვენს კედელზე, გადაახტებიან კედელს, ანუ სკაუტები არიან, ასე ვთქვათ, დამზღერავები, რომლებიც არიბძვიან უბრალოდ ტერიტორიას, მაგრამ გამოახტებიან კედელს და ჩახტებიან უახლოეს ტაილზე, რომელიც თავისუფალია თავისთავად. ანუ ორი ვაილდინგზერდება ჩამოსვლა ხოლმე მაშინ ხდება, როცა 5 ან მეტი შემოდის ერთდროულად, თორე როდესაც ერთი შემოდის, მაშინ კედლის გამოხტვის შედეგად უახლოესი თავისუფალი რომელიცა იმას ჩახდება. ანუ მაგალითად ასე რომ ყოფილიყო ჩახდებოდა სამიანში. ნუ კაი პრინციპში აი თქვათ, დაუშვათ ესეც დაბრიჩულია და აქ გამოხტა და აქედან შემოვიდა აქ დადგა. მოკლედ კლაიმერებს დაემახსოვროთ ბრიჯს ვერაკეთებენ კედლში. შემდეგ გახლავთ ჯაიანტ გოლიათები. გოლიათები როგორც კი კლიარინგში აღმოჩნდებიან, მოკლავენ ერთ გარდს, ანუ უხუცეს გარდს მოკლავენ, თვითონ აკლებიან და ბრუნდებიან სოფელში. ანუ უბრალოდ ერთ კაცს გიკლავენ, თვითონ აკლებიან და ბრუნდებიან თავიანთ სოფელში, მოკლედ თქვენ აბრუნებთ აი მათში. ამ შეხება უბრალოდ ანუ დაცვას გისუსტებენ, მოკლედ ასე რომ ვთქვათ. ეს არის ძირითადად სულ რაც უნდა იცოდეთ ზემოთ ვაილდინგების კლანის შესახებ, ანუ კიდე ერთხელ ვთქვათ, ესე იგი ციგის კლანი, როგორც დავარქვით, გამოქვაბულების კლანი და ფუტ კლანი, ფეხის ანაბეჭდის კლანი. ესენია მთავარი კლანები, რომელიც აი ამ საბალისო თამაში გვაქვს. ვაილდინგებს გადავადგილეთ ხოლმე ამ შემთხვევაში, თუ ვაილდინგები ყავს შემოსული რომელიმე გზაზე, დავიყენებთ ხოლმე ამ კამათს და ვაილდინგები შემოყვეთ ხოლმე ამ შემთხვევაში, თუ გამარჯვების გულა ავიღეთ. ეხა თუ სამი ეს ჩვენი დაცვა ყავს ჩადგმული ჩასმული კედლებზე, მაშინ ჩვენ ვიღებთ 3 ვიქტორი პოინტს, როგორც აქ არის აღნიშნული, ან როგორც ხედავთ, დაემატა ახალი ასე ვთქვათ, მარკეტში ახალი ფასები გაჩნდა დაცვაზე, ანუ ხე, აგური და ცხვარი ჭირდება იმისთვის, რომ სამ ერთი ჩვენი დაცვა ჩავდგას კედელზე, 3 დაცვის შემთხვევაში 1 ვიქტორი პოინტი გვაქვს, 5 დაცვის შემთხვევაში 2 ვიქტორი პოინტი გვაქვს. რაც მე რა თქმა უნდა ძალიან მაგარია. ეს ვიქტორი პოინტები, ანუ ესე ვიქტორი პოინტები, რომლებიც არ ჩანს თამაში, აი ამ ტოკენების მიხედვით, საშუალებით, მოკლედ ხდება ვიზუალიზებული, ანუ ამას დავიდებთ გვერდზე და გვაქვს შესაბამისად იმდენი ვიქტორი პოინტი. ეხლა მაგალითად გამარჯვების ქულას, რომელსაც ამასაც დავიდებთ, ამას იმ შემთხვევაში თუ 3 ან 5 დაცვა შევაგროვეთ, დაუშვათ, ნუ 5 დაცვა მყავს და მიდევს 2 გამარჯვების ქულა და მომიკვდა ერთი დაცვა. ანუ მოჯერებს ქულას ავიღებთ და როცა მოყოლება კიდე 5, ისე დავებრუნებ. ისევ შემოვა ახალი ვაილდინგის ტოკენი და ასე შემდეგ. ანუ ეს წავა მოვა, არ აქვს შეიძლება რამდენჯერაც ავიღებ გამარჯვების ქულას, იმდენჯერ შემოვა ახალი ვაილდინგის ტოკენი. ეხა თავარ კიდე განსხვავება, კიდე ერთი განსხვავება რომელიც გვაქვს, მნიშვნელოვანია აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, აღსანიშნავია ის, რომ საბაზრო გასვლის ფასი ამ შემთხვევაში, როდესაც თამაშობთ Game of Thrones კატანს, არის 3-1-ზე. და თუ თქვენ თამაშობთ, თუ თქვენ იყენებთ ამ თამაშს საბაზრო კატანად, განუატრიათ უბრალოდ ეს და შეუძლებელი 4-1 გექნებათ, მაგრამ როდესაც Game of Thrones თამაშობთ, აუცილებლად 3-1-ზე გასვლის რეიტი თამაშით. და მივედით ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილში თამაშისა, რომელიც არის გმირების ბარათები. გმირების ბარათები ყოველთვის 4 მოთამაშე თამაშობს. Ну, პირველი მოთამაშე იღებს 8 ERX. პირველ მოთამაშეს გადაწყვეტა ხდება კამანდის გაგორებით, ну ჩვენ ასე ვაკეთებთ, თქვენ როგორ შეგეთ ისე გააკეთეთ. მაგრამ 8 ERX-ი არის master builder-ი და მისი მარტივი ძალა, მარტივად არის ძალა მოცემული, რომ redirect შეგიძლია გააკეთოთ თქვენი ეთეთი გზის, მაგრამ უბრალოდ უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ თქვენ ანუ გზა რომელსაც აიღებთ და გადადებთ რაღაცა, მხოლოდ ერთი მხარით უნდა იყოს დაკავშირებული თქვენს ფისთან, ანუ ასე შემთხვევაში ვერ აიღებდით, შეგიძლიათ ესე აიღოთ და ესე ჩადგათ. ეს არის თოთი ერვიკის ძალა, სემუელ ტარლი, რომელიც გვაძლევს ერთ უფასო რესურსს, შესაძლოა ჩვენ
ჩვენს თქვენს ხუისლაზე, ან თქვენს სლაზე არ აქვს მნიშვნელობა, ვისლაზე სლაზე, მოკლედ არ გაგორდა ისეთი კამათები, რომელიც ეს უსმოქმედად 7-იანის გარდა, მაშინ შეიძლება თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ სამოდე ტარლი და აიღოთ ერთ ნებისმიერ კამათებს. ესეთ ნებისმიერ რესურსს, ანუ მაგალითად თუ გაგორდა დაუშვათ ამ შემთხვევაში მე თუ ზივარ 3-ზე, 6-ზე და 10-ზე და 4-ზე, 9-ზე და 11-ზე, მე თუ გავაგორო 5-იანი და ვერ ავიღე რესურსი, შეგიძლიათ გამოიყენოთ სამოდე ტარლი და აიღოთ რესურსი. ბარათების გამოყენების დროს იყენებთ ყოველთვის მის aim ხარეს. თუ და როდესაც გამოიყენეთ ამ ბარათს, თქვენ შეგიძლიათ, ნებისმიერ ბარათს თქვენ შეგიძლიათ ან დაიტოვოთ ეს ბარათი მეორე სლისთვის, ან გადააგდოთ და ახალი ბარათი აიღოთ ბარათების დასტიდან, ასე ვთქვათ. ანუ ახალი ლიდერი წაიყვანოთ, ახალი გმირი წაიყვანოთ. ან შეგიძლიათ მეორე სლისთვის დაიტოვოთ, ამოატრიალოთ ის B სახით და მეორე სლისთვის გამოიყენოთ მისი ძალა. როდესაც მე ორჯერ გამოიყენეთ ერთ და იგივე გმირი ძალას, თქვენ ის კარტი აუცილებლად უნდა დაადეს კარდოთ ახალი აიღოთ, თუმცა შეგიძლიათ შემდეგ ახალს როცა გააკეთებიებთ ძალას, ისევ ძველი დაებნოთ ხელში. მოკლედ სამოეტარლი ძალიან კარგი ბიჭია. ბოუენ მარში არის ერთი ეცე გაცვლის ტრეიდის ძალის მომცემი. მოკლედ ნებისმიერი ერთი რესურსის მოყოთ ერთის, ანუ ერთი რესურსის ერთხელ ერთი ეცე გაცვლის კარტი არის და ჯეორ მორმონტი, რომელიც გვეუბნება ეს რაღაცას, რომ ანუ ორ მოთამაშეს ამბობს, დაასახელებს ორ მოთამაშეს და ეუბნებით, რომ აი ეს რესურსი მინდა და მომეცი ერთი ერთში. და ყველა ვარიანტი უნდა მოხდეს ამ მოთამაშემა, თუ აქვს ესეთი რესურსი თავისთავად. და თქვენ ასეთ რესურსს გინდათ, იმას უყურებთ. დანარჩენი გმირებზე, დანარჩენ გმირებზე აღარ ვიტყვი არაფერს, უბრალოდ ან ძალებს აღარ გეტყვით, უბრალოდ გადაგახედებთ რომელი გმირები გყავს თამაში. ეს არის იორენი, ეს არის ჰორინ ჰალფჰენდი, იგრიტი, მანს რაიდერი, მელისანდრა, სერ ალისტერ თორნი და ბენჯენ სტარკი. თავიდან როცა თამაში გავხსენით და ვითამაშეთ, მეც შეიძლება თქვენსავით პირი დავაღე, ასე ვთქვათ, როცა ვერ ნახე ვერსად ჯონ სნოუ, მაგრამ ნუ ალბათ ჯონ სნოუ გადაინახეს უკეთესი მომავლის უცხო თავიდან ვიფიქრე. მოკლედ ეს არის თლიანად თამაშის წესები გემოთრონ კატანის და ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ დამატება, რომელიც გვაძლევს საშუალებას 5 ან 6 მოთამაშე ვითამაშოს ეს თამაში და ამ შემთხვევაში უკვე აი ის უკეთესი მომავალის გამოჩნდა და ამ თამაში უკვე ემატება ორი ახალი კლანი, რომელიც არის აი ამ უძველესი ხის და კიდე აი ამ ძლევამოსილისგან შემდგარი ჯვრის კლანი ემატება ასევე, ну, თავისთავად შესაბამისად ტოკენები ემატებიან მამონტები. ვაილდინგების შემთხვევაში მამონტები არასდროს არ შემოდიან, ან ბრიჯს ვერას ვერ აკეთებენ, მაგრამ როდესაც ისინი კლიარინგში შემოდიან, თავისთავად ითვლებიან ვაილდინგების ოდენობაში რეგულარული ვაილდინგების შემთხვევაში ძალისთვის და როდესაც ისინი კენტი ოდენობით არიან თამაში, ანუ კლიარინგში, მაშინ ეს ისრები ისუს მიმართულებას და ასე კი არ შემოდიან, პირიქით ესე შემოდიან, ამ შემთხვევაში ესე შემოდიან და ასე შემთხვევაში ესე შემოდიან, ანუ იქვე უბრალოდ ნახეთ, ის არის ხო ესე არის, ამ შემთხვევაში ის არის ესე იქნებოდა და ასე შემდეგ. ესენი აკეთებენ ასაკეთებენ მომენტები, თუ ლუწი არიან, მაშინ შეუძლებლად როგორც იყო, ისევ ისე შემოდიან, არაფერი იცვლება. უბრალოდ კენტი შემთხვევაში ცვლიან მიმართულებას. უფრო კარგად რომ ნახოთ ვიზუალიზაციისთვის, აი მაგალითად ნახეთ, ლუწის შემთხვევაში შეუძლებლად შემოდიან, კენტი შემთხვევაში იცვლება მიმართულება და შემოდიან სხვა მიმართულებით. ანუ გამოდის რომ მეშვიდე მეორე კლიანიგის მომენტები აქეთ ვერაფერ თუ შემოიტრიალებენ გზას, იმიტომ რომ ნუ რეალურად არ აქვთ აქეთ წამოსასვლელი. აი ამაზეა საუბარი, მოკლედ აქედან მამონტები გინდა კენტი იყო, გინდა ლუწი, აქეთ ვერ წამოვლენ. თავისთავად ახალ კლანების ფიგურები და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის გმირები: ოშა, აემონ ტარგარიანი, ჯონ სნოუ და ჯილი. მოკლედ ეს არის დამატება, რომელიცაც ჯონ სნოუ შემოვიდა თამაში და რომელთაც მოთამაშეები შეიძლება გახდნენ 5-იან 6. ეს არის სულ Game of Thrones კატანი Brotherhood of the Watch. ჩემი აზრით არის ძალიან კარგი მრავალფეროვნების შემტანი თამაში კატანის მოყვარულთათვის და გარდა მაგისა თვითონ თამაში როგორც კატანის სულაც რომ მოგწონდეს, განსხვავება და ყველაზე დიდი პლუსი მე რაც მომწონს ამ თამაში არის ის, რომ არ გიწევს მხოლოდ ეკონომიკაზე და ეკონომიკაზე ფიქრი, ასე ვთქვათ, უმეტესი თამაშები რომლებიც ჩვენ ვითამაშეთ, ვერც ერთი მოთამაშე ვერავიდა ათკულაზე,
იმიტომ რომ რეალურად ამ შემთხვევაში ვიღაცა რომელიც ჩამორჩენილია და ორკულაზია დაუშვათ, მან შეიძლება თავის სტრატეგია დააწყოს იმაზე, რომ სულაც არ გააკეთოს ეთემენტები ბევრი და პირიქით დაცვები მოაძლიერო სადღაც ერთ ადგილზე და ეცადოს რომ ანუ ესე რა ქვია, ვაილდლიგების შემოსვლას ხელი შეუწყოს რაღაცნაირად და რაც უფრო მეტი ბრიჩი მოხდება, მით უფრო კარგი მისთვის. ამ მიმართ ერთი რაღაცა სანამ დაგემშვიდობებით, რა ხდება ფრეზე, ანუ დაუშვათ ბრიჩზე ჩამოვიდა სამზე და სიტყვაზე ვთქვათ ორ მოთამაშეს ყავს ერთნაირი ოდენობის დაცვა განთავსებულ კედელზე. ამ შემთხვევაში იმარჯვებს ის, ვისაც მეტი ქულა აქვს. შემდეგ თუ ქულების თანაბარი გვაქვს, მაშინ იმარჯვებს მოთამაშე, რომელსაც ყველაზე უხუცესი დაცვა ყავს, ანუ რაც უფრო მარჯვნივ ყავს დაცვის წევრი, მით უკეთესი. ამ შემთხვევაში ესე რომ იყოს, სიტყვაზე ვთქვათ, ესე რომ იყოს მოთამაშეები, ყვითელი გაიმარჯვებს ამ შემთხვევაში. და თუ აქაც ნიჩია გვაქვს, ანუ ასეთ შემთხვევაში, მაშინ ცოტა არ იყოს ესეთი წესია, მაგრამ იმარჯვებს ის მოთამაშე, რომელსაც ყავს დაცვა ყველაზე დასავლეთით ყოფ ლოკაციაზე, ანუ ყველაზე ახლოს ფროსტვენთან. ანუ ფროსტვენგი არის აი სოფელი, სადაც ვაილდლიგები არიან თავმოყრილი და სადაც ჩვენი ტორმუნდია. ანუ მოკლედ ფროსტვენთან, რომელიც არის ყველაზე ახლოსო, ის ტიპი იმარჯვებს. ანუ მაგალითად ესე რომ იყოს, სიტყვაზე ვთქვათ, პლანე იყოს აქ ჩადგმული და ეს იყოს აქ, გაიმარჯვდა წვანე ამ შემთხვევაში. Ну, а сейчас вообще куда-то выходит, как бы туда. Да, я имею в виду, но я даю вот это ИОС, а ИОС. А я в этом случае, как я имею в виду, цване мотамаше, потому что ყველაზე უკიდურეს დასავლეთით არის ჩადგმული მისი დაცვა. Могляте, ეს არის თუ კატანის წესები. Тут вы могете на ჩვენი ვიდეო გამოიწერეთ ჩვენი არხი და ითამაშეთ მეტი board game-ები.